Աճարիս դասակմամբիս ագենտոս ախալի խելմծղանելի խավս պոզիցիազը թեմուր կախի ձետայինիշնը։ Չանդացույ սա մինիստրոս ծարմոմատգեն լեպ մատանամ շոմրպս ախալի ու պրոսիտ գեսկայացնես թեմուր կախի Պիրոլ օրիատաս որձլեպշիկի բատումի սամարդվելոս մշենեբլոբիս տրանսպորտիսադա կավշիր կապմուլոբիս գան ոպիլեպաս խմզղանելովդա։ Դասակմաբիս ագենտոս ոպիլմա խելմզղանելմա կոբանակայիցեմ թանամ դեպոբա Ձալիան սակմով դիտխնիան կոնսուլտացիայի շետեգատ իկնեն գադացխոտել եմ միղեբուլի պիքրոպրո իմ մողոդին եպ սրացքոն դա աճարիս մթավորովաս գավով մարդլևտ, առաջ է խեպա չեն սամոքմետոգեքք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 ք
ახალი პროგრამების შემუშავებაზე, რათა ახალი სერვისები შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებლებს. დანიშნავ ხო და მხოლოდ და მხოლოდ პროფესიონალურ ნიშნით, ბატონ თემურ საკმაო გამოცდილება სახელმწიფო სტრუქტურებში მუშაობის და არა მარტო სახელმწიფო სტრუქტურებში უცხოურ ფონდებთან ხელმძღვანელი მოვალეობა აქვს, ბევრ ადგილას შესრულებული და მოლოდინი გვაქვს ის, რომ ის სამსახური, რომელიც დღემდე წინვალეთ მუშაობდა, გააგრძელებს ასევე კარგად მუშაობას იმ კუთხით, რომ მოსახლეობა ჩვენი კუთხის რაც შეიძლება მაქსიმალურად იქნას დასაქმებული.